შეწყდათ უარა ნამახვან ჰესის პროექტი, ნამახვან ჰესის კასკადი აღარ აშენდება. კომპანია ენკა საქართველოს მთავრობასთან დადებულ ხელშეკრულებას წყვეტს. ინფორმაცია სტამბოლის საფონდო ბირჟაზე 20 სექტემბერს გამოქვეყნდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ კი ეს ინფორმაცია 22 სექტემბერს დაადასტურა. სამინისტროს განცხადებით უწყება მიიღო ინვესტორისგან წინასწარი შეტყობინება ერთი თვის შემდეგ პროექტიდან შესაძლო გასვლის შესახებ. კომპანიის მხრიდან ხელშეკრულების შეწყვეტის მიზეზად ფორს მაჟორი პირობების დარღვევა სახელდება, დეტალები კი ჯერჯერობით არ არის ცნობილი. თუ რა კითხვები და მოსაზრებები არსებობს თემას უფრო ცლად ჩვენ მიმოვიხილავთ მერაბ ქართველიშვილთან ერთად. ის საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლებათა დაცვის პროგრამის დირექტორია და სკაიპის საშუალებით გვირთება პირდაპირ ეთერში. მერაბ, საღამოშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს განცხადებაში მონაწილეობისთვის. მერაბ, გამარჯობა. თემასთან მიმართებით კონტრაქტის გაუქმების შემდეგ კიდევ უფრო მეტი კითხვა გაჩნდა, შეიძლება ასე ვთქვათ, თქვენ შეფასებით ერთის მხრივ საინტერესოა რა შეიძლება მოხდეს ხელშეკრულების შეწყვეტის შემდეგ, რას უნდა ველოდოთ, რას უნდა ელოდოს საქართველოს მთავრობა და მეორე მხრივ ასევე ძალიან საინტერესოა როგორია თავად ამ ამბის წინა საარჩევნო კონტექსტი. კი ბატონო, პირველ რიგში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინკას ნაბიჯი ჩვენც გუშინ გავიგეთ, არ ვიცით თამის შესახებ და სავარაუდოდ არ გვეცოდინებოდა. აქ ბევრნაირი შედეგი შეიძლება მოყვეს მის გასვლას და დეტალებს არ ცოდნის გამო გაგვიჭირდება ვივარაუდოთ სავარაუდო შედეგებზე, რომელიც ამას შეიძლება მოყვეს. მაგალითად, გააჩნია რა გზას აირჩევს საქართველოს მთავრობა და შეგვიძლია ამის შემდგომ ერთი თვის თავზე უფრო ზუსტად გვეცოდინება რა იქნება ის მოსალოდნელი შედეგები ამასთან დაკავშირებით. უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, ჩვენ ფიქრობთ, რომ აქ სახელმწიფოს გადაწყვეტი იქნება აქტიკის არჩევა, თუმცა არ უნდა გამოვრცელოთ გარკვეული რისკები წინასაარჩევნო საკითხებში და აღნიშნეთ ამას დაკავშირებით. არ ვიცით ჩვენ ეს რეალურად იქნება თუ არა გასვლა, ზუსტად ეს არ ნიშნავს, რომ ენკამ უკვე დატოვა, ხო? მისი განცხადება ნიშნავს, რომ იწყებს გასვლას. ამის შესახებ გააფრთხილა საქართველოს მთავრობა და გავიგებთ ამ მოლაპარაკების შემდგომ საბოლოოდ ერთის თავზე რამდენად ნამდვილად დატოვებს თუ არა და რა პირობებით ტოვებს საქართველოს. აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად გავარკვიოთ საქართველოს მთავრობის ნაბიჯები, როგორი იქნება ამასთან დაკავშირებით და როგორც გუშინ ვისმენდი ტელევიზიითაც არაერთი თქო დეპუტატისგან მაგალითად იყვნენ უმრავლესობის მხრიდან, რომ ჯერ არაფერი არ დასრულებულა. სულ რომ ეკავ დატოვოს საქართველო, ჩვენ უნდა გავიგოთ და უნდა ვიცოდეთ რა ბედიელის პროექტს, ვინაიდან პროექტი ავტომატურ რეჟიმში რა თქმა უნდა არ უქმდება და უბრალოდ ინვესტორი გადის ქვეყნიდან, ესეთი შეგვიძლია შევაფასოთ, ხო, მოკლედ. და რა განაპირობებს გასვლას, ესეც ზუსტი არგუმენტები და პოზიციები არ ვიცით, თუმცა ენკა გარკვეულ წინა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამას ამზადებდა. ეს შეიძლება იქიდანაც გამომდინარეობს ევროკავშირის ენერგოგაერთიანების წარმართულ პროცესი, ეწოდა მედიაცია, რომელიც დაიწყო მათ უარი განაცხადეს მასში მონაწილეობაზე, როცა მანამდე გვახსოვს, რომ სულ მუდმივად საუბრობდნენ რეალობაზე, გამჭვირვებაზე, რომ ყველა კვლევა მათ აქვს და ამის შემდგომ, როგორც ვიცით, ხო, ხეობის ცხოვრებლები და ხეობის მცველები აჩვენებდნენ ვიდეოებს, სადაც როგორ მიდიოდა ორი მანქანა, იღებდნენ ამას დრონი და შემდგომ გაფუნდებოდნენ, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ამზადებდა უკვე არბიტრაჟისთვის რაღაც მტკიცებულებს, ერთგვარ მტკიცებულებს. ამიტომაც მნიშვნელოვანია. დიახ, აი სანამ გადავთ მაგ საკითხზე, თუ საბოლოოდ ჩვენ რა ვითარება შეიძლება მივიღოთ, ჩვენს მაყურებელს გვინდა შევახსენოთ და თქვენ თანაც მივიღოთ ის პროცესი, რაც თქვათ აქამდე იყო, ხო? დღეს უკვე საზოგადოების რაღაც ნაწილი კონკრეტულად იმ აქტივისტებს აბრალებს, თუნდაც ამ პროექტის შეჩერებას და თქვათ ინვესტორების გასვლას, ხოლო ასევე არის მოსაზრება და ისიც, რომ ეს პროექტი თავისი შინაარსით ბევრ საკითხში იყო ბუნდოვანი, გაუგებარი იყო საზოგადოების წევრებისთვის და ასევე რაც მთავარია, ბევრი დარგის ექსპერტიც საუბრობდა, რომ ძალიან ბევრი საკითხი არ ემყარება კონკრეტულ კვლევებს და თქვათ ეს მოსაზრებები მუსირებდა საზოგადოებაში ამ თვეების განმავლობაში, ხო? აი ამ პროცესში თქვენ დაიწყეთ სახელმწიფოს როლზე საუბარი, რამდენად თანმიმდევრული იყო სახელმწიფო, რამდენად ცდილობდა, რომ სახელმწიფოს ინტერესები არ დაზარალებულიყო და ასევე საზოგადოებასთან კომუნიკაციის რა გზებს ირჩევდა და გამართლებული თუ არ იყო ესეთი კომუნიკაციის სტრატეგია სახელმწიფოს და შესაბამისი უფლებამოსილების მქონე პირების მხრიდან. კი ბატონო, ზუსტად აქ არ უნდა დაალოცდეს საზოგადოებას, რომ ისრების
მიმართულების მიცემა თქო პროტესტის მონაწილეებს ამ არასწორი ათლიან პროცესი იყო უკანონო რბილატო თქო პრობლემური მთლიანად ყველასთან დაკავშირებით ენდერთან დაკავშირებით შემდგომ უკვე დადებითი გარემოდაცვითი გადაწყვეტილება რომელიც გაიცა ნამახვან ხესთან დაკავშირებით იყო კიდურესად პრობლემური რომელიც საიას ასევე სასამართლოს შეგასაჩერებული წელწად ნახევარი არ ჩატარებულა კონტრაქტი იგივე რომელიც დაიდო კომპანიასა და სახელმწიფო შორის და რომელიც ჩემ პოზიციები რომ არ ვისაუბრო შეგვიძლია პირდაპირ თქვა იუსტიციის სამინისტრო მოარყოფითი დასკვნა დადოთ და ძალიან ბევრ შემთხვევაში პირდაპირ წერს რომ უკიდურესად მაღალი პასუხისმგებლობა ეკისრება სახელმწიფოს მაშინ როდესაც ანალოგიურ სიტუაციაში ფაქტობრივად პასუხისმგებლობა არ ეკისრება კომპანიას ასევე ჩვენ ვიცით რომ სამშენებლო მებართვაზე არსებობს პრობლემები და რაც თავარია ამ ყველაფრის გაცემული პრობლემური მებართვების მიღმა ამის იმპლემენტაცია შესრულების კონტროლი სახელმწიფოს ხელში იყო სუსტი ერთი გვახსენდება როცა გარემოდაცვის დააჯარიმა ინსპექტორები შემდგომ ენკა ეხლა ველოდებით რომ ინსპექტორება ჩატარდა და სექტემბრის ბოლოს უნდა იყოს დასკვნა და სავარაუდოდ უნდა მოხდეს მათი დაჯარიმა ხელმეორედ ვინაიდან ის კვლევები რომლებიც უნდა წარმოედგინა და რის გამოც უკვე ერთხელ დაჯარიმდა ჯერ კიდევ არ აქვს წარდგენილი და პრობლემურია ის ფაქტიც ეკონომიკის სამინისტროს ინსპექტირება ჩატარდა 3 აპრილამდე, მაშინ როდესაც ფაქტობრივად ისეთ საფუძვლიან სამუშაოები არ ტარდებოდა, ხო 3 აპრილის შემდგომ არ ვიცით, ანუ ჩატარდა თუ არა, ოქმებიც არ გვინახავთ ასე შემდეგ. ეს ნაბიჯები სახელმწიფოდან გადადგმული და იმის ნაცვლად რომ აიხსნათ პროექტის ეფექტი, ხარჯ ეფექტიანობა, სარგებელი და ბენეფიტი და პრობლემური საკითხები, ამის ნაცვლად სახელმწიფომ არისაუბრა ხალხთან პირდაპირ, არჩია საპოლიციო ძალა და გვახსოვს ჩვენ რამდენი შემთხვევა იყო ასეთი, რომელიცაც ხდებოდა ადამიანის ფუნდამენტური უფლებების შელახვა და უპრეცედენტო იყო ჩვენი აზრით, პირდაპირ გადაადგილების თავისუფლების სრული შეზღუდვა, მანიფესტაციის უფლებაში ჩარევა და ეს ნაბიჯები მთლიანად რეპრესიული მეთოდი ამჯობინა სახელმწიფომ და ამის შემდგომ რა თქმა უნდა სახელმწიფო მოქალაქეების პოზიცია რომ აი დავკარგეთ ინვესტორები და სახელმწიფო რაღაცა პროტესტის მონაწილეებს ეკისრება პასუხისმგებლობა არასწორია, მთლიანი პროცესი კასკადი ჩატარდა თუ შეიძლება ითქვა სახელმწიფოს მხრიდან არასწორი ნაბიჯების და ამან მიგვიყვანა იქამდე რომ საბოლოო ჯამში ეს პროექტი პრობლემური რომელიც არის აი ესეთი ფორმით ჩატარება კიდევ უფრო კითხვის ნიშნებს აჩენდა საზოგადოებაში ამიტომაც ესეთი ქმედებები იწვევს ზოგადად პრობლემურ საკითხებს და დიახმე რა ჩვენთვის არ არის ბევრი დეტალი ცნობილი თქვენ ეს აღნიშნეთ და ისიც აღნიშნეთ რომ ხანგრძლივი პროტესტი უსწრებდა წინ ყოველივეს ხანგრძლივი პროტესტის პარალელურად ბოლთვეების განმავლობაში ასევე იყო მედიაციის მცდელობა მედიაციის მიმდინარეობა უკვე ევროკავშირის ენერგეტიკული გაერთიანების შუამავლობით რომელშიც თავად ენკა კომპანიის წარმომადგენლები უკვე არ მონაწილეობდნენ და თქვენ ასევე აღნიშნეთ ეჭვები იმის შესახებ, რომ კომპანია უკვე რამდენიმე ხნის განმავლობაში ემზადებოდა საარბიტრაჟო დავისთვის. უფრო მეტი რომ გითხრათ კონკრეტულად რა პროცედურებს გულისხმობს აღნიშნული საარბიტრაჟო დავა, თუ კი ამ გზით წავა კომპანია ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის რისი მომტანი შეიძლება იყოს ყოველივე და როგორ აისახება ჩვენს ქვეყანაზე. ხო, კი ბატონო, ამას შეგვიძლია მოკლედ თქვათ, რომ ჯერ არ ვიცით რა პასუხს გასცემ საქართველოს მთავრობა, ანუ შეიძლება არბიტრაჟის წასვლა არ დაჭირდეს და მოხდეს ურთიერთ შეთანხმებით კონტრაქტის შეწყვეტა ან კონტრაქტის რაღაცნაირად მოდიფიკაცია ან გასვლა, აქაც არ ვიცით, თუმცა უშუალოდ ხელშეკრულება ითვალისწინებს გარკვეულ ფორმულებს, როგორ უნდა მოხდეს ზიანის სანაცხოვრებლობა დათვლა ამ ხარჯების, რომელიც თქვა კომპანიის მიმართ უნდა აღასრულოს სახელმწიფომ და უბრალოდ აქ არის საუბარი, არ ვიცი ზუსტად რა რაოდენობის დღეებზე საუბრობს ფორს მაჟორზე, ზუსტად რას გულისხმობს, რა პოზიცია ექნება სახელმწიფოს ამის საპირისპიროდ და გაგვიჭირდება ვისაუბროთ იმ შესაძლო ზიანზე, რომელიც შეიძლება საქართველოს ბიუჯეტმა მიიღოს. თუმცა გონია რომ ენკას ქმედებები, მათ შორის რაც ჩამოთვალეს შენებობის ნებართვისას არასწორი აღსულება, მათ შორის გარემოსთან დაკავშირებით გაცემული ნებართვის შესრულების პრობლემურობა და შეუსრულებლობა პირდაპირ თქვა ეს კონდა სახელმწიფოს არგუმენტებს აძლევს, რომ თქვას რომ მათი მხრიდანაც იყო პირობების დარღვევა და თანაც არაერთგზის მათი მხრიდან იყო პირობების დარღვევა. უპირველეს ყოვლისა არ შეიძლება
გარდაიცვალა სახელმწიფო პასუხისმგებლობა ჩვენ ყოველთვის პირველ რიგში საუბრობთ არ ვთქვათ რომ ენკას მედებები საქმე უნდა იმ პრობლემულ ნებართვები რომელიც სახელმწიფოსა იმასაც კი არ ყოფდა აქედან გამომდინარე უშუალოდ რა შედეგი შეიძლება დასუსტდეს წავა თუ საერთოდ ეს არბიტრაჟი ესეც არ ვიცი ბოლომდე უბრალოდ რა თქმა უნდა კონტრაქტის კაბალურობა რასაც იუსტიციის სამინისტროს ამტკიცებს საუბრობს იმაზე რომ პოლიტიკური ფორსმაჟორთან დაკავშირებით სული პასუხისმგებლობა საქართველოს მთავრობას ეკისრება უბრალოდ ეს რამდენად დადგინდება ან არ დადგინდება ან ამის უარყოფა მოხდება მეორე საკითხია და ერთსაც მიუბრუნდებით იახ რასაც რაც შეიძლება მედიაციის ნაწილსაც მნიშვნელოვანია რომ ვთქვათ სწორედ ენკას უარი ცნობაზე რა თქმა უნდა ამას ამ ყველაფერს გააჩვენებდა თუმცა რატომ არის ხო ეს ევროკავშირის ეროვნული გაერთიანების მიერ წარმოებული პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი საერთოდ ამ სექტორისთვის ჩვენ ვიცით რომ ამახან ხესი არ არის ერთადერთი პროექტი სტრუქტურულ დაკავშირებული პროექტი რომელიც იწოს ბევრ კითხვის ნიშნებს აჩენ ძალიან ბევრ პრობლემას საკითხებს საქართველოს კანონდობის დარღვევაზეც ყოლაპარაკებს არასწორმეთ კომენტებს სახელმწიფოს მხრიდან სწორედ ამიტომაც რაც დღეს სამი საკითხი და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები უდგას დღის წესრიგში მედიაციას ეს არის ერთი გეზეში ზოგადად საპროექტო განაცხადება დოკუმენტების გადახედვა რევიზირება დამოუკიდებელი ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ მათ შორის ხელშეკრულების რევიზია და თქმა იმისა რა პირობებით და როგორ არის შესაძლებელი და რამდენად სწორი იყო ეს დამომგებიანი სახელმწიფოსთვის და ზოგადად მესამე საკითხი რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია ერთ-ერთი ეს არის ენერგოსტრატეგიაზე მუშაობის დაწყება როცა ქვეყანამ არ იცის როგორ უნდა განავითაროს ენერგეტიკული სექტორი და როგორი ენერგოპოლიტიკა უნდა ქონდეს რა თქმა უნდა ძალიან რთულია ვილაპარაკოთ ზოგადად მომავალზე ამიტომაც ნამახან ხესი რომელიც ძალიან კარგი საილუსტრაციო მაგალითია აი ამ არასწორი ქმედებების სახელმწიფოს მხრიდან და ძალიან ბევრი უკანონობის და პრობლემური საკითხების კარგი იქნება რომ მომავალში ერთხელ დასამდომ და ეს გასკვნები რომ ეს დაიდება იყოს კატალიზატორი იმისა რომ ესეთი ცუდი პროექტები არ განხორციელდეს თან ჩვენ არ გვაქვს ხო გარანტია იმისა რომ ენკას სულ გავიდეს ეს პროექტი ჩერდება და ამ სახით არ შესრულდება ამიტომაც დიახ დღესო თქვენ როგორც ბზანთ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს და ამ შემთხვევაში თქვათ ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი შესაბამისად სამინისტროების პასუხისმგებლობა როგორ შეხვდება ამ ყველაფერს და როგორ შეეცდება მაქსიმალურად უკვე მიღებული შედეგი ნაკლებად დააწვეს ბიუჯეტს თქვათ ამ შემთხვევაში ხალხის ფულს და ნაკლებად მივიღოთ ჩვენი ვითარება თან ამ პანდემიაში რაც კიდევ უფრო მეტად დააზარალებს ჩვენს სახელმწიფოს ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და საუბრისთვის მერაბ ქართველიშვილი საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლებების დაცვის პროგრამის დირექტორი იყო #stumari